ხმაური იყო თავისუფლების მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე დიუმას ჩიხის მცხოვრებლები მერიის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. ამბობენ, რომ მათთან გაუფრთხილებლად ქალაქის მთავრობის წარმომადგენლები მივიდნენ თან საპატრულო პოლიცია მიიყვანეს და სახლის დემონტაჟის შესახებ აცნობეს. ეგრეთ წოდებული იტალიური ეზოს მცხოვრებლების მტკიცებით მანამდე მათთან ახლოს განლაგებული სახლის ნგრევის შესახებ არანაირი ოფიციალური დოკუმენტი მერიის თანამშრომლებისგან არ მიუღიათ. დიუმას ჩიხის მერვე ნომრის ბინადრები შიშობენ, რომ შენობის ნგრევამ შესაძლოა მათი საცხოვრებელი სახლები დააზიანოს. თუმცა მერიის წარმომადგენელი ადგილობრივების პრეტენზიებს უსაფუძვლოდ მიიჩნევს. შეიძლება ამ პატარა ეზოში დაიწყოს ამოდენა სახლის მშრისა ნგრევა. არაფერს. არანაირად, აი პირველად მოვიდნენ, აი ეხლა. ფაქტიურად არის 14 მოსახლე. ყავს შვილიშვილები, ბავშვები და ასეთ პირობებში ეს ნგრევა რო დაიწყება, ცხოვრება შეუძლებელი იქნება და არანაირი უსაფრთხოების წესები არ არის დაცული. ხუთი შვილი მყავს და შვილიშვილი მყავს, ხო? სულ თქვა ხო გინდა ჩვენა რა. ნგრევა არ მოხდება, დემონტაჟი მოხდება. ეს ნიშნავს, რომ დაიწყება ხელით მუშაობა და ნენელა ზევიდან მოიხსნება და ჩამო. ამ ხალხს ნამდვილად არ დააზიანებს. მერის მხრიდან ამ ხალხს თვითონ არ ყოფილა არაფერი გამოგზავნილი. არსებობს პროექტი დემონტაჟის და ამ დემონტაჟის პროექტის მიხედვით მიდის დემონტაჟი.